Co też się mało? Kamy zajęła baletka. Nie ma kupca na tylko nie płaciłem połowę, czy jest bez. Კერძოდ, ბატონი დავით ბაქრაძის განცხადებით, საქართველოს პარლამენტი მუშაობს წინა დადებაზე, რომლის მიხედვითაც საარჩევნო პერიოდში მოხდება ყველა სატელევიზიო არხის გადაცემა ყველა საკაბელო ქსელის მეშვეობით. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება ეხმიანება კამპანია „ეშენ გეხებას“ ფარგლებში მომზადებულ საკანონმდებლო ინიციატივას მასკერისა და მასტოფერის პრინციპების გატარებასთან დაკავშირებით, რაც არასამთავრობო სექტორისა და მედია ორგანიზაციის უმრავლესობის აზრით საზოგადოებისათვის პლურალისტური ინფორმაციის ხელმისაწვდომობასა და შესაბამისად ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობებს ქმნის. მიგვაჩნია, რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მიერ გამოთქმული ინიციატივის განხორციელება მნიშვნელოვან პოზიტიურ წვლილს შეიტანს თანაბარი წინასაარჩევნო გარემოს შექმნისა და ჯანსაღი პოლიტიკური კონკურენციის ჩამოყალიბებაში. მივესალმებით ხელისუფლების მზადყოფნას, გადადგას კონკრეტული ნაბიჯები წინასაარჩევნო პერიოდში ინფორმაციის ხელმისაწვდომობისა და თანაბარი მედია გარემოს უზრუნველყოფის თვალსაზრისით. და იმაც გამოთქვამთ, რომ გაჟღერებული ინიციატივა ადეკვატურად იქნება ასახული საქართველოს პარლამენტის მიერ ინიცირებულ კანონპროექტში. დიდი მადლობა, თუ შეკითხვები გაქვთ, უზრუნველყოფთან იპასუხოთ. ეს შეკითხება აღარ შეიძლება საკანონმდებლო ინიციატივას? ჩვენ უპირველეს ყოვლისა უნდა ვნახოთ კანონპროექტი. კანონპროექტი რამდენად ჩვენთვის ცნობილი ამჟამად არ არის და მას შემდეგ, რაც გავაცნობით კანონპროექტს, მივიღებ გადაწყვეტილება საჭიროა თუ არა ალტერნატიული წინადადებებით მიმართოთ პარლამენტს ან შევაგროვოთ ხელმოწერა. ანუ პრინციპში ჩვენი საკანონმდებლო წინადადება ისედაც პარლამენტში არის, უბრალოდ ვინაიდან ვთქვათ ამ ეტაპამდე არ იყო თანხმობა პარლამენტის წევრების მხრიდან ჩვენ ვაგროვებს იმაზე, რაც არის უკვე შეტანილი ხელმოწერებს, მაგრამ პროექტი არსებობს უკვე პარლამენტში არის. ჩვენ არ ვიცით პარლამენტი თქვა ისარგებლებს და ხელმძღვანელებს ჩვენი ვერსიით, თუ თვითონ დაწერს ახალ ვერსიას, ეს არ მინახავს. ჩვენი განცხადება ეხება პარლამენტის თავმჯდომარის დღევანდელ მზაობას, ასე ვთქვათ, რომ ეს პრინციპები იყოს. მე დავამატებდი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს მოქალაქეებს, საქართველოს მოქალაქეებს, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიის წარმომადგენლებს, იმისთვის, რომ ისინი მხარს მიჭერდნენ ჩვენს ინიციატივაში და ჩვენ კიდევ მოგაზრდით ინფორმაციას, ასევე რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდ მადლობას ვუხდით საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, უხდით მადლობას სხვადასხვა საელჩოების წარმომადგენლებს, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატების ელჩს, იმისთვის, რომ იგი ყოველთვის მხარში გვედგა ამ ინიციატივაში და ვფიქრობთ, რომ ჩვენი საერთო ძალისხმევით შევძელით, რომ მოგვეხერხებინა აი ეს მზადყოფნა ფონდო და ჩვენს ხელისუფლებას იმისთვის, რომ რაღაც შეცვლილიყო წინასაარჩევნო. როგორც პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებიდან იკვეთება, მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდზე არის ხაბარი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზოგადად ეს პრინციპი არსებობდეს, არა მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდში, არამედ უნდა მოქმედებდეს ზოგადად ეს პრინციპი, მაგრამ რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს თვეები, ანუ არჩევნებამდე არსებული პერიოდის, იმისთვის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, ჩვენ მერე
ფეცდებით ყველანაირად, რომ პარჩი ბრალაში ეს პრინციპები და არ გაუქმდეთ პარჩენების შედეგები თან ერთად, არამედ ჰქონდეს ეს საგებელი საზოგადოება და ჰქონდეს შესაძლებლობა. რომ დარჩენების შემდეგ გავავრცელოთ მერე ამაზე მუშაობა. ანუ თქვა კანონი, როგორც დღეს იყო ნათქვამი, ცნობილი გახდა, რომ კანონირებული იქნება მხოლოდ დარჩენების პერიოდზე. ანუ მერე მოხდება კიდე ახალი კანონის მიღება გასა. შეიძლება რომ ამ ფორმულებაზეა, შეიძლება უბრალოდ ჩანაწერი გაკეთდეს, რომ კანონი მოხდეს რაღაცა ვადი, შემდეგ თუ კანონი მიღებული არის, შეიძლება ეს ფორმულება გააგრძელოს, ეს ფონები გააგრძელოს. მაგას ვიჩვენე პროპოზალებმა. წინასწარ კითხაობა იმაზე რა იქნება, შევხედოთ. ეთიური დღის საქმეა, მაგრამ შაბათ-ზვარტი იქნება ეს ყველაფერი. შევხედავთ და მე შემდეგ უკვე წინასაარჩევნო პერიოდი ითვალისწინებს, ანუ ორ თვეს, ხო, აგვისტოს, სექტემბერს. ეს არის არჩევნების დანიშნოდე მინიმუმ 60 დღის ფასი. ოქტომბერში უნდა იყოს არჩევნები, ვიცით მას უბრალოდ თუმცა არც ის ყოფილა დაკონკრეტებული, რომ ოფიციალური წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში იმოქმედებს ეს პრინციპები, შესაძლებელია ვთქვათ, იგულისხმა პარლამენტის თავმჯდომარემ არჩევნების დარჩენილი პერიოდი და იმით გამოთქვა, რომ ეს ასეც იყო, იმიტომ რომ ჩვენი ინიციატივა ამას გულისხმობდა. ოქროს დაველოდო მუშაობა საქმე რაღაცა გამოიკითხოთ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა.